დღეს მოდი გავაკეთოთ ბურთი და როგორმე ავმოძრავოთ ის ჩვენს ეკრანზე. პირველ რიგში შევქმნათ ახალი კვადრატი. ვინით ობიექტი, ეგ კვადრატი და დავარქვათ ბურთი. მოდი ამ ბურთის ჯერ შუაში ჩავაყენოთ. შევხედოთ კარგად აქედან და მოდი ზომა შევუცვალოთ, თორე ძალიან დიდია. მოდი 0.5-ს დავუყენებ ორივეზე და მგონი კარგი ზომა ეს. ახლა მოდი პირველ რიგში ჩავამატოთ ამას დაჯახების კომპონენტი. დავუყენოთ rigid body. ჩვენ არ გვინდა რომ გრავიტაცია კონდეს ამას, ამიტომ გულიანები დავუყენოთ ესენი. მოდი შევქმნათ ახალი კოდი. ახალი rigid body იმიტომ გვინდა რომ როგორც წინაზე ვისაუბრე, უნდა იმოძრავოს, უნდა დაეჯახოს რაღაცებს და მოძრაობისას დაჯახებას განსაზღვროს ჩვენი rigid body. თან მარტივია რაღაცების ამოძრავება rigid body-ით, ამიტომ მაგას ვიყენებთ. და ჩავავალოთ ახალი კომპონენტი და დავაჭიროთ ახალ სკრიპტს. მოდი ამას დავარქვევ boots. რომ გაიხსნება Visual Studio-ში ეს კოდი, მოდი პირველ რიგში ამათ წავშთი. და აი ამათაც წევით მოვაშორებ. როგორც თქვი, ძირითადად მარტო Unity Engine-ი დავჭირდება ხშირ შემთხვევაში. მოდი ახლა ესეთ რაღაცა გავაკეთოთ. პირველ რიგში შევქმნით სვლაც. წინ გავუწერ serialize field და ეს იქნება ჩვენი ბურთის სისწრაფე. აქ float უნდა მივწერა private float ბურთის სისწრაფე. შემდეგ როდესაც გვექნება უკვე ბურთის სისწრაფე, გვინდა რომ როგორმე ეს სისწრაფე რა ვიცი, გავუწეროთ იმას ჩვენს rigid body-ს. ამიტომ მოდი ზევით დავუწეროთ serialize field rigid body 2 და ავიღოთ ჩვენი rigid body 2 და დავარქვათ RB. ახლა სტარტში ის გავაკეთოთ ზუსტად რაც movement წრებში გავაკეთეთ. გვაქვს ჩვენი rigid body და მოდი ახლა ეს კომპონენტი ავიღოთ ჩვენი ბურთიდან. დავწეროთ RB უდრის get component ავიღოთ ჩვენი კომპონენტი rigid body 2D. კარგი. ახლა მოდი დასაწყისისთვის ეს რაღაც დავწეროთ. ავიღოთ ჩვენი rigid body ამ ყველაფერს წერს სტარტში. როდესაც დაიწყება თამაში, ავიღოთ ჩვენი rigid body სიჩქარე და ეს უდრიდეს ახალი vector 2 და გავუწეროთ x-ზე და y-ზე რა სისწრაფით უნდა ემოძრაოს. მოდი ჯერჯერობით გავუწერ ორივეგან ჩვენს ბურთის სისწრაფეს. ახლა ამას არ აუშვებს, მაგრამ ამას პრობლემა ის აქვს, რომ ყოველ ჯერზე ბურთი რომ გაჩნდება, ერთი და იგივე მიმართულებით დაიწყეს მოძრაობას. ახლა ვეგაჩვენებთ რას გulis. აი მოდი ჩავთვით. აჰა. მოკლედ ხო, ამან არ გაიმოძრო, იმიტომ რომ ჩვენი ბურთის სისწრაფე არის 0. ამიტომ მოდი ჯერ სისწრაფე დავაყენოთ. მოდი იყოს 8. ჩავრთოთ, აბა ნახოთ რა მოხდება. იდეაში ეს უნდა წავიდეს მარჯვნივ და ზევით. იმიტომ რომ x ხელზე ვაძლევთ 8 სიჩქარეს და y-ზე 8-ს. ხო, და მოკლედ წავიდა. და მიდის ასე ბურთი. დავაგვირდეთ, ხო. კარგი, მოდი პირველ რიგში ისე გავაკეთოთ, რომ ბურთი კამერის გარეთ არ გავარდეს. თან მარტო ბურთს არ აქვს ეს პრობლემა. ჩვენ მოთამაშეებსაც შეგვიძლია რომ ეკრანის გარეთ გავიდეთ. ხო და ეგ ძალიან არალოგიკური არის. არაფერს შეგვჭირდება. ეხლა ზევით რო ავიდე. პირველ ისე მოთამაშეებს სტრაფე უნდა მოვუმატო. ხო, გასვლა შემიძლია. არაფერთ არ მაწყობს ეს. ხო და მოდი ასეთ რაღაცას ვიზამ. გამოვალ ახლა ასე. და შევქმნი ახალ game objects. აუგონდ კვადრატს არა, უბრალოდ game objects. ამას დავარქმევ. კედელს დავარქმევ და დავამატებ ამას დაჯახების კომპონენტს. ამას მე გადავაადგილებ. აი ასე. ჩავიკმქვევთ. და აი ეს არის კამერა, რასაც ხედავს, ეს არის რეალი. და მინდა რომ კამერის გარეთ იყოს ეს და გავუზრდი ამას. აი მოდი ჩავუწერ -7.5 y-ს. და ამ დაჯახების კომპონენტის ზომას მოვუმატებ. აი ეგერ. თუ გავხსნით ამას, აგერ წერია ზომა. და x ღერძზე გავზრდი. ახლა მე ამას დავაკოპირებ, დუპლიკაციას გავუკეთებ და -7.5 ამაზე ვითავიღან. -7.5-ზე არ მინდა იყოს, ამას დავაყენებ 7.5-ზე. ხო.
და ეს ზევიდაქვებით დაეჯახება ბურთი და არ გავარდება გარეთ. კარგი. ეს ახლა არ არის ყველაზე ჭკვიანური მეთოდი რომ ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ 4 ცალი მართკუთხედი გვაქვს და ამ 4 ცალ მართკუთხედზე ვარ დამოკიდებულები, რომ ბურთი გარეთ არ გავადეს. მაგრამ სინამდვილეში ჩვენ შეგვიძლია ერთი დიდი მართკუთხედი გავაკეთოთ და უბრალოდ ის იქნება ჩვენი დაჯახების არეალი. მაგრამ მაგას რო დავამთავრებთ უკვე პონგის გაკეთებას, მაგნაირ საკითხს მერე დავაბრუნდები. ჯერჯერობით რაც გვაქვს ეს იყოს, აი ეს ჩვენი კედლები. ახლა რომ ჩავთ თამაში. ხო. მოკლედ გარეთ აღარ გადის კამერის გარეთ. მაგრამ რო დაეჯახება არ იცვლის მიმართულებას. რო დაეჯახება ზევით ასე მინდა რომ ასე წამოვიდეს. ხო და მოდი ახლა ეგ გავაკეთოთ. ჩვენ Unity-ში გვაქვს physics მატერიალები. აი აქ წერია physics material. ჩვენ ამით შეგვიძლია ან გასრიალების ეფექტი მივცეთ იატაკზე, ან რო დაეჯახება იატაკს პირდაპირ გაჩერდეს მაგალითად. ან კიდევ ერთი რაც აქვს physics materials, მოდი შექმნათ. გადავიდეთ ასეთებში. ცალ ადგილას დავაჭიროთ მარჯვენა ყელს. დავაჭიროთ create 2D და physics material 2D. და მოდი ამას დავარქვი bounces. და აგერ აქ bounciness-ის coefficient. ამას ერთს რო გავუწერ, აი რო დაეჯახება ამას, გამობრუნდება ასე, დაეჯახება და მერე ახტება იმ კედლიდან, რაც ქვია მაგას. 0.5 რო გავუწერო, მაშინ თლად ბოლომდე არ შემოbrunდება უკვე, ოდნავ აი ასე წავა. და 0-იან რაც უფრო ხოს იქნება, მით უფრო არ აისხლიყავს კედლიდან. ხო და მოდი bounciness 1 გავუწეროთ. გადავიდეთ ჩვენ ბურთზე და მოდი rigid body-ზე დავუდებ აი ამ physics materials. ჩვენ რადგან მოძრაობისას დაჯახებას განვიხილავთ, გვინდა რომ მაგაზე მივაბოთ ჩვენი physics material. იმიტომ რომ კედელს რო ეჯახება, ეგ არის მოძრავი დაჯახება. და სადაც box collider-საც აგერ physics material-ის შესახები და rigid body-საც. ხო და გააჩნია რისთვის ვიყენებთ. ეს ბურთი რო გაშიშებული ყოფილიყო, ამ physics material-ს ჩავაგდები აი აქ. მაგრამ რადგან არა გაშიშებული, ჩავაგდე rigid body-ში. ახლა ეს რომ ჩავთო. აი. ხო, ზუსტად ის ეფექტი არა აქვს, რაც მე მეგონა რომ ექნებოდა. და ვიცი რატომაც. ამას აქვს კიდე ხახუნის კოეფიციენტი. აი ამ physics materials. თუ ხახუნი იქნება 1, მაშინ რო დაეჯახება იატაკს, ან ქვევი რო ჩამოვარდეს მაგალითად, იატაკზე გაშიშდება, აღარ იმოძრავებს. ხახუნი როცა აქვს 0, ნიშნავს რომ არის სრიალა. ანუ რო დავარდება მიწაზე, გააგრძელებს ეს სიარულს. ამიტომ მოდი ეს ხახუნის კოეფიციენტი დავაყენოთ 0-ზე. და ახლა რომ ჩავთოთ, წესით რაც გვინდა ის მოხდება. აი, ესეც ასე. ბურთი დახტუნავს. მაგრამ ერთი პატარა პრობლემა აქვს. ტრიალებს, აი ეს. ეგ ტრიალი ჩვენ არაფერში არ გვჭირდება, ამიტომ შეგვიძლია გავუთიშოთ. შეგვიძლია გადავიდეთ ბურთში, rigid body-ში და აგერ ვაწერია constraints, შეზღუდვები. და ჩვენ შეგვიძლია, აი აქ არის გადაბრუნის კოეფიციენტი, შეგვიძლია ესე ვაბრუნოთ ჩვენი ბურთი როგორც გვინდა, ხო? მაგრამ რო არის ბრუნოს, დავაჭიროთ freeze rotations, გააშიშოს ეს გადაბრუნის კოეფიციენტი. Z-ზე, აი ეს რაც აბრუნებს 2D-ში. და რომ ჩავთო ახლა ესეც ასე. და მეც რო დავეჯახო, რა ხდება ჩემს კომპიუტერში, FPS-ზე ამდავარდა. და აი რომ დავარტყას ესეც ასე. მოდი ბარემ მოთამაშის იმას მოუმატ სისწრაფეს, იმიტომ რომ ეს ნამედანი ძალიან ცოტა. 9. თუნდაც 9 არა ცოტა. კარგი. ახლა ეს დაუბრუნდება თავის პირველდან მნიშვნელობას და მოდი გადავალ მე აქ prefab-ში. ამ ჩემ დაკოპირებულ ვერსიას პლეიერში. და აქ რასაც შევცვლი მე. აი რომ დავაკეთე აქ 9. აქაც შეიცვლება ის მნიშვნელობები. აი შეგიძლიათ 9 დაეწერა აქ, აქაც 9. ახლა მოდი როგორღაც ეს დასაწყისში რომ ხტება, გერა და იწყებს ჩვენი ბურთი რომ გავარდება, ყოველ ჯერზე სხვადასხვა მიმართულებით წავიდეს. ეგ შეგვიძლია ასეთ რაღაცას გავაკეთოთ. მოდი ამ start ფუნქციაში შექმნათ ჩვენი ახალი ცვლადი. იყოს float-ი და დავარქვათ random number-ი. და ეს უდრის. ჩვენ გვინდა რომ
შემთხვევით ავირჩიოთ -1-დან 1-მდე რაიმე რიცხვი. როგორც მოძრაობაზე ვიღებდით აქსის, რომ ამ -1-ზე თუ გამომრავლებდით, საპირისპირო მხრით წავიდოდა, თუ 1-ით გამომრავლებდით, წინ წავიდოდა, თუ 0 იქნებოდა, გაშეშდებოდა. დაახლოებით ეგეთი რაღაცა გვინდა ჩვენ. მაგიტორირებთ -1 და 1-ს. ახლა მოდი დავწეროთ ესეთი რაღაცა. unit-ისა კლასი random. დავწეროთ random და range. random range რას აკეთებს ახლა? random-ი არის კლასი, კლასში არის მეთოდი range და range იღებს ორ რიცხვს და მაგათ შორის რომელიღაცას იღებს. ამიტომ მოდი ავირჩიოთ რაიმე -1-დან 1-მდე. ხო? მშვენიერი. მაგრამ რა მოხდება თუ მოდი ჯერ ამას გავამრავლებ, ხო? x-ზე და y-ზე ეს სისწრაფეები გავამრავლოთ ჩვენს random რიცხვზე. ეს random number. და ესეც გავამრავლოთ random numbers-ზე. ამიტომ x რო იყოს მაგალითად -0.5, ეს ორივე სისწრაფე გამომდება -0.5-ზე და წავა მარცხნივ. ხო? პლუსი რო იყოს წავა მარჯვნივ და ასე შემდეგ. ახლა რა მოხდება თუ ეს შემთხვევითი რიცხვი იყო ნულიანი? მაშინ ბურთი არ იმოძრაებს, ხო და ძალიან ცუდი იქნება ჩვენთვის, არაფერში არ გამოგვადგება. ამიტომ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავწეროთ. თუ random number უდრის 0-ს. კარგი. ახლა რა არის ეს თუ? აქ როგორც იკითხება ეს, ზუსტად იმას აკეთებს. ანუ ეს ამოწმებს თუ random number-ი არის 0-ის ტოლი. და თუ ეს ჭეშმარიტია, თუ random number უდრის 0-ს, მაშინ რაღაცას გავაკეთებთ აი აქ. და თუ არ არის ეს ჭეშმარიტი ამ კოდს, აი ამ ორგალებურ ფრჩხილებს შორის რა კოდი ეწერება, გამოტოვებს და უბრალოდ გააგრძელებს აქ კითხვას. ხო, ერთი პატარა დეტალი რაც გამომრჩა მე რაც უნდა მეთქვა პირველ ვიდეოებში ის იყო, რომ კოდი იკითხება ზევიდან ქვემოთ, ამიტომ ყოველ ხაზს კითხულობს თანმიმდევრობით. ეს რომ იცოდეთ უბრალოდ. ვიფიქრე რომ ეს ისედაც გასაგები იყო და აღარ ვთქვი, მაგრამ უნდა მეთქვა. კარგი. ჩვენ შეგვიძლია ესე თუ დავწეროთ, გავსვათ ჭხილები, მივწერთ რაიმე დებულება, თუ ჭეშმარიტია, აქ ჩვენს ჩაწერილ კოდს გაუშვებს, აი ამ კოდს გაუშვებს. და თუ ეს ჭეშმარიტი არ იქნება, ამ ყველაფერს გამოტოვებს, საერთოდ არ შეხედავს და გააგრძელებს კითხვას. კარგი. ახლა ორი ტოლია რატო წერია? ტოლია ჩვენთან C#-ში ნიშნავს, რომ ჩვენ ვანიჭებთ ამას მნიშვნელობას. მაგრამ ოდესაც გვინდა რომ შევადაროთ, რაიმე ტოლია თუ არა, მაგის გამო მე ვუწერთ ორ ტოლობას. ჩვენ თუ გვინდა რომ კიდე გავსასრულოთ რაიმე თუ არ არის ტოლი, შეგვიძლია ესე ძახილის შენ და ტოლია დავწერთ. ანუ ეს შევამოწმებთ თუ random number არ უდრის 0-ს. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ შევამოწმოთ 0-ია თუ არა. თუ იქნა 0, მოდი random number-ი იყოს random number უდრიდეს მაგალითად 0.5-ს. ჩვენ რომ წერთ ასეთ აწილადებს, ხო, ყოველთვის უნდა მივუწეროთ აქ f. f-ი ნიშნავს, რომ ეს არის float. და float-ი არის რაციონალური რიცხვებს იღებს, ანუ ესეთ აწილადებს და წილადებს. ამიტომ ეს ასე დავწეროთ 0.5 და f-ი უნდა მივუწეროთ ყოველთვის, როდესაც float-ი გვინდა რომ იყოს. აქ გადავიდეთ და შევამოწმოთ. აჰა, წავიდა მარჯვნივ. კარგი, მოდი თავიდან სვავდეთ და ნახოთ კიდე საით წავა. და ამჯერად წავიდა მარცხნივ. ხო, ანუ მუშაობს. ახლა შეგვიძლია ჩვენ ვითამაშოთ, მართალია ერთმანეთს ვერ მოვუგებთ ჯერჯერობით. მაგრამ ნუ ბურთი მოძრაობს და თამაში შეიძლება. კარგი. ახლა დავუშვათ ჩვენ გვინდა რომ x ღერძზე განსხვავებული სისწრაფე გქონდეს, ჰორიზონტალურად განსხვავებული სისწრაფე გქონდეს და ვერტიკალურად განსხვავებული სისწრაფე. ჩვენ ამ პროცესის გამეორება ორჯერ დაგჭირდებოდა. ანუ შეგვიძლია მაგალითად ეს რაღაც დავწეროთ. float random number 2 და random number 2 თუ არის ასე, მერე ასე. და y-ზე გავავლებ random number 2-ზე და x-ზე random numbers. მაგრამ ეს არის ძალიან ეს არ გამოგვადგება არაფერს. იმიტომ რომ ერთი და იგივე კოდს ვიმეორებთ, უბრალოდ სახელებს ვუსვლით. და ეს შენ არ გამოგვადგება. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ესეთ რაღაცა დავაბრუნოთ. გადავაბრუნოთ კი არა, გავაკეთოთ. კონდეს მოდი ჯერ ბოლომდე არ წავშთი, ეს დაკოპირებული მინდა კონდეს. შექმნი ქვევით ფუნქციას. იყოს float ტიპის
დავარქმევ random numbers გავხსნი მომრგვალებულ ფრჩხილებს ამ დაკოპირებულ კოდს ჩავწერ და ბოლოს დავწერ რომ დააბრუნოს random number. ეს მეორე ვიდეოში რაც ვისაუბრე ის არის. ფუნქცია რა ტიპის ცვლასაც აბრუნებს იმ ტიპის ფუნქცია იქნება. ანუ ამ შემთხვევაში float. მე წინ მივუწერ private float ამას. დააბრუნებს ამას. მოდი ახლა აქ ესეთ რაღაცას გავწერ. გვექნება float random number x-ზე, ანუ x ღერძზე და ამას გავუწერ random number s-ს. და დააბრუნებს რაღაც შემთხვევით არჩეულ რიცხვს. და დავწერ float random number y. და აქაც იგივეს გავაკეთებ. გამოვიძახებ ამ ფუნქციას. კარგი. და მე შემიძლია ეს ჰორიზონტალური სისწრაფე გავამრავლო random number x-ზე და ვერტიკალური სისწრაფე გავამრავლო random number y-ზე. ახლა ეს რომ გადავიდე აქეთ. აი ქვევით წავიდა. აჰა. და რაღაც განსხვავებული მიმართულება აქვს. პირდაპირ ესე არ წავიდა 45 გრადუსი რაღაც ისა აქვს. დახრა. აი. მოდი აბა კიდე ერთხელ წავიდე და შევხედოთ ახლა საწავა. ესეც ასე. აჰა. ნუ დაახლოებით ამჯერად დაახლოებით გონი იგივე მიმართულებით წავიდა. ნუ მოგდეთ, კოდი მუშაობს. განსხვავებული მიმართულებით მიდის ყოველ ჯერზე და განსხვავებული სისწრაფე აქვს ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად. კარგი. შემდეგში ჩვენ უკვე, როდესაც მოთამაშის გარეთ გავარდება ბურთი, თავიდან დაისპავნება. მაგას გავაკეთებთ შემდეგ ვიდეოში. მერე გავაკეთებთ ქულების მაჩვენებელს და ქულებს მოვუმატებთ ყოველ მოთამაშს. პრინციპში დღეს მეტი არაფერია გასაკეთებული, ბურთი გავაჩინეთ და მივეცით განსხვავებული სისწრაფე ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად. ვისწავლეთ რა არის random. ნუ ყოველ შემთხვევაში random კლასის ერთი ფუნქცია ვისწავლეთ Unity-ში. სახალია, მაინც კარგია, ბევრია მაინც სასწავლი, იმიტომ რომ ნუ ეს ცოტა კოდიც დასაწყისისთვის ბევრია. აგერ პირველი ფუნქცია შევქმნით და გამოვიყენეთ random-ი Unity-ში და ვისწავლეთ კიდე if-ი რა არის. ეს if-ი გამოსადეგარი რაღაცა და ხშირად გამოვიყენებთ ზოგადად პროგრამირებაში. ამიტომ დღესთვის სულ ეს იყო. გისურვებთ წარმატებებს და შემდეგ ვიდეოში გნახავთ.